მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოს მთავარი თემა იქნება walken აპლიკაციის ბოლო განახლება. შევეხები ორ თემას. პირველი არის რანკის მნიშვნელობა და გავლენა გამომუშავებაზე და მეორე იქნება ტურნირები. განვიხილავ ტურნირებში ყველა შესაძლებლობას, რა შეგვიძლია მოვიგოთ და რა საპრიზო კატეგორიები აქვთ. ეს არის ერთ-ერთი play to earn ტიპის თამაში, walken-ი, სადაც შეგიძლიათ გამოიმუშაოთ walken coin-ები, თამაშის ლინკი და მოწვევის კოდი იქნება აღწერაში. კოდის გააქტიურებით საჩუქრად მიიღებთ 10 gems, 5 walkens და 100 მარწყვს, რომელსაც გამოიყენებთ თამაშის დროს. რაც შეეხება walken coin-ის განახლებას, მე პირადად ვიყენებ ბაიბიტ აპლიკაციას. ეს არის ერთ-ერთი კრიპტოსავალუტო ბირჟა, რომლის სარეგისტრაციო ლინკიც აღწერაში იქნება და ისიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ვინც უკვე თამაშობთ, ან აპირებთ ამ თამაშის დაწყებას, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოგრჩეთ ასეთი ტიპის სხვა ახალი სიახლეები. ასევე გვაქვს play to earn ტიპის თამაშების ჯგუფები, როგორც walken-ის, ასევე plant crossing-ის. ლინკები იქნება აღწერაში, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და მიიღოთ ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია ყველაზე სწრაფად. ვიტყოდი, რომ ამ არხზე არსებული არც ერთი ვიდეო, მათ შორის ეს არ არის ფინანსური რჩევა. მე უბრალოდ გიზიარებ ჩემს პირად გამოცდილებას და გაჩვენებთ იმას, თუ რას ვაკეთებ რეალურად. ეხლა განვიხილავ პირველ საკითხს, რანკს. მიმდინარე რანკი არის კონკრეტულად ჩემთვის 7 და ვაპირებ მერვეზე გადასვლას, უბრალოდ ველოდები განახლებას. მიმდინარე პროცესში მაქსიმალური რანკი არის 10, მაქსიმუმ 10-ზე შეგვიძლია ავიდეთ და მაგალითად პირველიდან მეორეზე თუ გვინდა გადასვლა, ძალიან მინიმალური დავალებები არის საწყის ეტაპზე და შემდგომ რთულდება, რაც უფრო მაღალი რანკი გვინდა მოვიპოვოთ. და მერვეზე გადასასვლელად მე მჭირდება მაგალითად ეს დავალება, რომ 10 დღის საშუალო ბალანსი walken-ების რაოდენობა უნდა მქონდეს 3000. ეხლა გავაკეთე ანაბრები, რადგან იყოს ეს თანხა იზოლირებულად და ვიცი, რომ ბალანსიდან გადახარჯვა არ მომიწევს. ანაბარი გავაკეთე ზოგი flexible ანაბარი, ზოგი 4 თვიანი და არის იზოლირებულად დამოუკიდებლად. თუ კი მაგალითად გავხსნით ანაბარს და 10 დღის საშუალო გვექნება 3000 walken-ი და ამ walken-ს გავხარჯავთ, ყოველ განახლებაზე რანკი დაგვიქვეითდება. ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ მუდმივად უნდა გქონდეს ბალანსზე ან ანაბარზე კონკრეტულად ამ რაოდენობის 10 დღის საშუალო. შემდეგი მიზანი, რა თქმა უნდა, არის, რომ გადავიდე მე-9 და მე-10 level-ზე და მექნება ეს დავალებები, რომლებიც მწვანედ არის მონიშნული, ესენი შესრულებული არის და დამჭირდება მხოლოდ ამ ორი დავალების შესრულება. პირველი არის, უნდა მყავდეს 2 10 level-იანი კატლეტი, რაც მალე შესრულდება, ვაპირებ ახლა იდვას. მეორე დავალება არის, რომ მინიმუმ 5000 walken-ი იყოს 15 დღის საშუალო. შესაბამისად 3000 walken-ი უკვე მაქვს ანაბრებზე და უნდა დავამატო 2000 walken-ი. ეს ორი მიზანია შესასრულებელი. და 10 level-ზე დაგვჭირდება 10000 walken-ი მინიმუმ და უნდა გვყავდეს 3 ჯენეზის კატლეტი. 2 მყავს, 1-ს დავამატებ და ასევე 3 10 level-იანი კატლეტი. შესაძლებელია გყავდეთ 3 10 level-იანი ჯენეზის კატლეტი და ეს ორივე პირობა ავტომატურად შესრულებული იქნება. მოკლედ ეს არის რანკთან დაკავშირებული საკითხი და გაჩვენებთ ახლა როგორ მოქმედებს გამომუშავებაზე. მე შევდივართ აქ ძახილის ნიშანში და დეტალურად შეგიძლიათ ნახოთ. დავიწყებ ახლა მე პირველი ლიგიდან. პირველ ლიგაში გამოიმუშავებთ ამდენს, მაგალითად, წაგების შემთხვევაში მიიღებთ 1 მარწყვს, მოგების შემთხვევაში 0.1 walken-ს. მეორე ლიგაში შესაბამის რაოდენობას, მესამე ლიგაში კონკრეტულად ამ რაოდენობას და დუელები იხსნება უკვე მეოთხე ლიგიდან. მეოთხე ლიგის ქვემოთ დუელებს ვერ ითამაშებთ და მეოთხე ლიგაზე რანკის მიხედვით. მაგალითად, მე გამოვიმუშავებ 6 და 7 level-იანი კატლეტებით თითო მოგებაზე 0.87 walken-ს. ჩემი რანკის შესაბამისად. თუ თქვენ მესამე რანკზე ხართ, 0.67 გექნებათ გამომუშავება. მეხუთე ლიგა. აქ უკვე 8 და 9 level-იანი კატლეტები შეგვიძლია გავიყვანოთ.
თვითონ შეჯიბრებაზე და მივიღებთ, ჩემ შემთხვევაში იქნება 1.72, თუ დაბალი რანკი გექნებათ, აი აქ მოცემული, მითითებული რაოდენობები შეგიძლიათ მიიღოთ მოგების დროს. და მე-6 ლიგა. ამ შემთხვევაში მე-7 რანგზე გამოვიმუშავებ 4.37-ს. ვისაც 12 და 13 ლეველიანი კატლეტები ყავს, ამ შემთხვევაში აი ეს არის, ესეც ახალი დამატებული არის. მაქსიმუმ 10 ლეველიანი კატლეტი შეგეძლო ყოლოდა და გაიზარდა 13-მდე. ეხლა განვიხილავ შემდეგ საკითხს, ტურნირებს და გაჩვენებთ ზუსტად რა სიახლეები არის. პირველ რიგში პანელზე, მთავარ გვერდზე გადმოვიდა ეს ტურნირები, ადრე სულ სხვა სისტემით იყო და უნდა მოგეძებნა ტურნირების გრაფაში და ეხლა გამარტივებული არის, მარტივად შეგიძლიათ მოძებნოთ. აქ როცა შევალთ, პირველად გვიჩვენებს ჩვენს სტატისტიკას და ჩვენს ადგილებს თამაშის დროს. მაგალითად, პირველი არის სტატისტიკა, მოგებების რაოდენობა, ანუ რამდენი walken-ი მოვიგეთ კონკრეტულად კვირიდან კვირამდე, მაგალითად იწყება ორშაბათს, მთავრდება კვირას. აი ამ პერიოდის განმავლობაში მე მოვიგე მაგალითად 873 walken-ი საერთო ჯამში და ვარ 725 ადგილას. კონკრეტულად ამ შემთხვევაში. ახლა მეორე განსაზღვრავს რამდენი დუელი მოვიგეთ. მოვიგეთ ჯამში 432 დუელი და ვარ 94 ადგილზე. შესაბამისად დამერიცხება, ასე რომ ვთქვათ, თუ კი ამ საპრიზო ადგილს შევინარჩუნებ 200 მარწყვი. მესამე არის win rate, ანუ მოგებების შეფასება, პროცენტული მაჩვენებელი და ჩემი არის 69.57% და 671 ადგილზე ვარ. ეხლა გამოჩნდება ვიდეოშიც ჩემი პოზიციები და ამ კვირას ცოტა გაურკვევლობა მომივიდა პროგრამული ხარვეზის გამო, ზუსტად ჩამივარ და რამოდენიმე დღე, დაახლოებით 2 დღე და ვეღარ ვითამაშე ის რაოდენობა, თორემ აი აქ კარგ პოზიციებს ვიჭერდი და შემდეგ რაოდენობრივად გადამასწრეს. მაგრამ დუელებს დავიწყებ უკვე შემდგომი კვირიდან, ანუ ხვალიდან, დღეს ეხლა კვირა არის და ორშაბათიდან განვაახლებ. ამას გვიჩვენებს აი აქ როდის მთავრდება. ეს სეზონი დამთავრდება 3 საათში და 45 წუთში. და მივიღებ აი ამ პრიზს 200 walken-ს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ საპრიზო კატეგორიები აქედან. ლიდერბორდები, მაგალითად პირველი არის გამომუშავებული ან მოგებული walken-ების რაოდენობა. აი აქ 725 ადგილზე ვარ და 873 walken-ი მაქვს. და კიდევ ერთი სიახლე, აი აქ ზემოთ მე სამივე გავხსენი, არის გარკვეული ტიპის მისიები, მაგალითად, უნდა დავხარჯოთ გარკვეული რაოდენობის ენერგია დუელებში, რომ მოვიპოვოთ უფლება აი ამ ქილების გახსნის და გაჩვენებთ ახლა მაგალითად დეტალურად. აი ასეთი ტიპის ქილები არის. ეკრანზე გაჩვენებთ ვიდეოს, 3-3 გავხსენი, მაგრამ 2 გადავიღე და რა მომივიდა, რა პრიზები, აი ამათ გაჩვენებთ დეტალურად. მაგალითად, პირველი შემთხვევაში უნდა დავხარჯოთ 50 ენერგია და მივიღებთ შესაბამის პრიზებს. მაგალითად, 3-დან 30-მდე ჯემს, 10-დან 100 მარწყვამდე და 7-დან 100 walken-მდე. შემდეგ ეს 50 ენერგია ნულდება და ათვლა იწყება თავიდან. თავიდან უნდა დავხარჯოთ ისევ 150 ენერგია და ამ შემთხვევაში ვიღებთ მაქსიმუმ 100 ჯემს, მაქსიმუმ 500 მარწყვს და მაქსიმუმ 250 walken-ს. და ასევე აი ამ ბოქსის გახსნის 4.1%-იან შანსს. და მესამე, უნდა დავხარჯოთ 350 ენერგია ისევ თავიდან და ვიღებთ 10.1%-იან შანსს, რომ ბოქსი გავხსნათ, მაქსიმუმ 500 ჯემს, 2000 მარწყვს და 1000 walken-ს. პრიზები ნამდვილად არ არის ცუდი, უბრალოდ ვისაც win rate გაქვთ დაბალი, შეგიძლიათ მხოლოდ აი ამ პრიზების გამო მიიღოთ დუელებში მონაწილეობა. ეკითხებიან, რომ დუელებში მაგალითად რა ტიპის სტატებით შევდივარ მაგალითად, ძირითადად ვიყენებ 7 ლეველიანებს,
და აი ამ მეოთხე ლიგაში ვიბრძვი. და ვნახოთ ახლა აი გაჩვენებთ თქვენს რა შედეგებს დადებს. On vigor of the waves of skimming barren summits to the verdant place. Each horizon is a new beginning, rise and rain. Far from the fjords and the ice-cold currents, brave and soar over new frontiers. Songs and sagas of a fate determined, shields and spears. Vows of favor or the thrill of plunder, pulled together for the clan and kin. Clank of hammers and the crash of thunder, pound within. Oh, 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 the echoes of eternity. Oh, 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 Valhalla calling me. Oh, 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 to pluck the strings of destiny. Oh, oh, Valhalla calling me. Valhalla calling me. Sails are swaying on the crimson rivers, blood and glory in the fighting fields. Shields are shattering into splintered timbers, iron and steel. Fires are rising and the bells are ringing. Glory take us into Odin's halls. Golden glimmer and the sound of singing as dawn falls. Oh, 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 the echoes of eternity. Oh, oh, Valhalla calling me. Oh, oh, to pluck the strings of destiny. Oh, oh, Valhalla calling me. Valhalla calling me. Wind and the waves will carry me. Wind and the waves will set me free. Wind and the waves will carry me. Wind and the waves will set me free. The echoes of eternity. Oh, Valhalla calling me. Oh, to pluck the strings of destiny. Oh, Valhalla calling me. Valhalla calling me. Valhalla. Ships on vigor of the waves of skimming barren summits to the verdant place. Each horizon is a new beginning, rise and rain. Far from the fjords and the ice-cold currents, brave and soar over new frontiers. Songs and sagas of a fate determined, shields and spears. Vows of favor or the thrill of plunder, pulled together for the clan and kin. Clank of hammers and the crash of thunder, pound within.
of destiny. Oh, Valhalla calling me. Valhalla calling me. Sails are swaying on the crimson